თვითონ ახაც ხა ბარსელონაში თუ სადმე კაცი თავისუფლად იგზნობს ქართველი თავს ხა ასე თავისუფლად ასე აი ჭადრები რო ჭადრებია გახედავ ჭადარი დგას თითქოს ქართულ თბილისის ქუჩებში დადიხარ გაიხედავ აკაცია დგას აი ყველაფერს ხო აქვს თავისი ყველაფერს აქცევ მნიშვნელობას ხო უყურებ და რაღაც შენი გონია ყველაფერი რა მართლაც ესეა ეს თბილი ქვეყანა ეს ვთქვათ თავის ზღვის პირეთია მთებია ძალიან ეს ლანდშაფტი ხალხი რაღაც ძალიან თბილი ხალხია თვითონ ტემპერამენტით მართლა ძალიან გავართ ერთმანეთს კი არა და ნუ ვიცით რომ იქ ბასკეტში და იქით ბილბაოში ჩვენი მონათესა პირდაპირ ტომები არიან და ეს მათაც თვითონაც ამბობენ ამას რომ ჩვენ რაღაც კავკასიური ტომების მონათესავენი ვართ კერძოდ ქართველებისაც და ანუ ძალიან ბევრია საერთო ამ ხრი რაც შეეხება ტემპერამენტს Beats up, love you, not where.
ცილობთ ხოლმე, რომ ყველა იმ ქვეყანაში ჩავიდეთ, სადაც არიან, სადაც მიგულება ქართველი. Და სხვადასხვის ინიციატივა, როგორც წესი, მოდის ხოლმე თვითონ ქართველებისგან. ფაქტი ის არის, რომ მოაჯილდოვეს აქაური მაყურებლები, არა მარტო ქართველები, ესპანელები. ამ ჯგუფს, ამ ახალი პროექტით მართლაც ყველამ უნდა მოუსმინეს საქართველოშიც და აი აქაც საზღვარგარეთაც.